Me voy con el guión, profe. ¿Para dónde, Juan? Oh. Risperitse pencereden çal mutlenili kalak ise abzeleps çorebis gzas meçemi guli dauxeni tumire mas და ჩემი სახლის ფანჯრები შენ გიღებე გაფს ნაცრის ფერიცა და მე და შენ ერთად ვარტყლავ ერთად ვარტყლავ ხდება ამო რა. აა როგორ გადაწერე? დაბოტე. დაშო ჩამოთ წავიდეთ რადიოში წავიდეთ. გავის მომ ჩამოთ. აი გეუდეთ და. ფიჩო რამა გარივეში დავიწრიე და ა ბოლია ჰავი ამა გარივეში ვის გახარ არა ვისო აგერ დაგვისხეზე ეკიდე ჰა იე რასეთ ერთა 40-ში არ დაიტოვე მე მე რაღაცა დავდეთ მე რა თქვა ჩვენებურად რაღაცა დაიტო რადიოში მომარა ხოთე კაია ნახოთ ახლა ვერავ ხო ვერავ ხომა ვერიროში ჰა ია ოკეი აშუე გუბერავ აბა რა ყველაფერი ამაში ჩავა ჩვენაო ხა წეშუტ აა რა სიმღერა მიგვა რადიოში მართლა აა ის არმატებელი და კარგია გადაცე. ბიჭო, мама ჩემი ბრატი გაიჩნდა ტელევიზიაში.
სტარი გიხოთ და რაში დავადექი და ბაბინები ხონდა? ბაბინები კი არა, მეგონი პლასტინგეს ბეჭდავ ესე მახინები და ისე. ფაქტო როცერდით რა, რაში გაიყარა გამოჩები და ეს ეს გიჟები ვინ არიანო? რა გინდა ესე იგი სორალი იყო. ხო, აბა გიჟებმა რა დააშო? დაგვიძახონ გიჟა. თავარია ის მივიღოთ, რასაც მუსიკა გვაზი. რასაც მიიცა. ხო, აბა მარტოშეთის ხო არ გინდა кайფონა. აუ, იმდეს ვაფშე ავტობუსში. დიდა ძორი მასტი გავაძრე რა. მეტიც გიტარები და ეგრევე თან გვესწრო ერთმანეთი, რა დავაფშე აზე. არ ვიყავი ვინ არის. და გამოვლაპარაკე მეთქი მეც უკვე რაღაც და მიგებმა. რა წამოდიო ჩვენთან საპედიციოში მივდივართ და მოდა ჩავედით რა, რაღაც პადვალი გაიჩიტა, ეს და ის ფუტბოლის საპედიციო და ყოველშე სხვა სამყარო იყო რაღაც, რაღაც ტიპი უნდა დაუკრეს. კაია, ხო მარტო რომ არის. უბრალოდ ეგრე ვიყავ პირველად მარგო და ლევანა რომ ნახე თავის ენერგო რესურსზე. ისე დაგიბრუნდით. დღეს ამოციო ასე რომ შემდეგი კომპოზიცია რომელსაც მოვისმენთ, პირდაპირ მოწოდებულია რომ თქვენ თბილი განწყობა შეგიქმნათ. ისე ამოდით. აბა რა ხდება? ჩაწერეთ? მაგარია. აა 15 წუთი გვაქვს ნახევარსაათიანი თავისუფალი ეთერი. ახლა მარ დაუკრავდით. ინსტრუმენტებიც გვაქვს. პრეზენტაცია გამომდოდა. ماشي შევერთო დროზე. აბა მზად ვარ ბიჭობა. კარგი მაშინ დავწყოთ. ერთად გავა. ხო, აბა რა ხდება? აჰა. ხო, გასაგები. გაი. ხო, სტასულა დენი რამდენიმე უბანში არის, ჩვენს გვაქვს, მაგრამ ხომ არ გირჩევნიათ გადავდოთ?